ხდება. იქნება ჯარი, იქნება სამხედრო ტექნიკა, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ეს უნდა იყოს მთელი სახელმწიფოს დღესასწაული და ყველას უნდა ქონდეს შესაძლებლობა ერთგვარი წლიური დათვალიერება, წლიური ანგარიში ჩააბაროს საკუთარ მოსახლეობას. ეს არის ერთ-ერთი დიდი მონაპოვარი. ჩვენ შეიძლება გქონდეს სამხედრო აღლუმები, ისევე როგორც გვაქვს პოლიციის აღლუმები, ამაში თავისთავად პრობლემა არ არის, მაგრამ ეს არ უნდა იყოს 26 მაისი.